Წყალტუბოს მუნიციპალიტეტში რეაბილიტირებული ცენტრალური საფეხბურთო მოედანი გაიხსნა. დღეიდან სპორტსმენებს საშუალება ექნებათ მატჩები ნაცვლად სხვა მუნიციპალიტეტებისა საკუთარ მოედანზე ჩაატარონ. პროექტის ფარგლებში დაიდო მაღალი ხარისხის ბუნებრივი საფარი, დამონტაჟდა 500 კაცზე სკამები და ტაბლო, მოეწყოს სარბენი ბილიკი, სადრენაჟე და სარწყავი სისტემები. განახლებული საფეხბურთო მოედანი იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის პირველმა მოადგილემ ზვიად ჩალამბერიძემ, მოადგილემ იოსებ ხახალეიშვილმა, წყალტუბოს მერმა გრიგოლ იოსელიანმა, მაჟორიტარმა დეპუტატმა პარლამენტში ცოტნე ზურაბიანმა და საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტმა კახა ჭუმბურიძემ დაათვალიერეს. დღესვე სიმბოლურად ვეტერანმა ფეხბურთელებმა ამხანაგური მატჩი გამართეს. წყალტუბოში, სადაც გაიხსნა ახალი რეაბილიტირებული სტადიონი, რომელიც მთლიანად შეესაბამება თანამედროვე სტანდარტებს, მოეწყო ახალი ტრიბუნა 500 კაცზე და თანამედროვე ესეთი ბალახის საფარი. რეგიონის მასშტაბით ხორციელდება სხვადასხვა პროექტები, როგორიც არის მინი სტადიონების მოწყობა, სპორტული ინფრასტრუქტურის მშენებლობა, ახალი სპორტული ინვენტარის შეძენა და ასე შემდეგ. წყალტუბოს აქვს ძალიან დიდი ისტორია ფეხბურთის და ყავს სამაგალითო ვეტერანები, რომლებმაც დღეს ცენტრალური სტადიონი გახსნეს. სწორედ ამან შეგვაძლებინა ის, რომ საბოლოო ჯამში ჩვენი დიდი ხნის სურვილი, წყალტუბოს სამგურალი სტადიონის რეაბილიტაცია მომხდარიყო, მოვიდა სისრულეში. ჩვენ ვაგრძელებთ ამ პროგრამას, გეგმავთ, რომ საომალოდ ფეხბურთის აკადემიას მშენებლობას ჩაუყაროთ საფუძველი და მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისთვის, რომ წყალტუბოში ფეხბურთის კულტურა იყოს მაქსიმალურად ხელშეწყობილი ხელისუფლების მხრიდან. გრძელდება ფეხბურთის ფედერაციის ინფრასტრუქტურული პროექტები ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად, სახელმწიფოსთან ერთად და ამ ულამაზეს ქალაქს ძალიან ლამაზი სტადიონი შეემატა. მოგეხსენებათ, ეს არის პირველი ეტაპი. ფეხბურთის ფედერაციამ დააგო მინდვრის საფარი, ადგილობრივმა ხელისუფლებამ ტრიბუნები, მომავალში დაგეგმილია გასახდელები, განათებები და მე მგონი ერთ-ერთი ულამაზესი სტადიონი გვექნება საქართველოში. ათეული წლებია არ ფუნქციონირებდა 26 მაისის სახელობის სტადიონი და დღევანდელ დღეს გაიხსნა, მოხდა რეაბილიტაცია ფეხბურთის ფედერაციის გვერდშიდგომით. რეაბილიტირებული იქნა მინდვრის საფარი, ხოლო დაახლოებით 9.5 მილიონამდე ლარი დაიხარჯა ადგილობრივი ბიუჯეტიდან და 500 კაცზე გაკეთდა ეს მოედანი. ეს არის პირველი ეტაპი და შემდგომ წლებში იგეგმება განვითარება ამ სტადიონის.